საკონკურსო პროგრამებში დასაქმების ხელშეწყობა და დევნილთა სამეწარმეო საქმიანობის გაძლიერება აფხაზეთიდან დევნილ გამარჯვებულ ბენეფიციარებს მათი სამეწარმეო საქმიანობისთვის საჭირო ინვენტარი გადაეცათ. პროგრამის მიზანია აფხაზეთიდან დევნილი მეწარმეების ეკონომიკური საქმიანობის პროცესის მხარდაჭერა და გაძლიერება, პროფესიულ-ეკონომიკური საქმიანობის წამოწყების ხელშეწყობა. როგორც ღონისძიებაზე აღინიშნა, სამინისტრო მომავალშიც ინტენსიურად გააგრძელებს მსგავსი პროგრამების მხარდაჭერას, რათა მაქსიმალურად წაახალისოს აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობის ეკონომიკურ სამეწარმეო საქმიანობა. უაღრესად მნიშვნელოვანი პროექტია ჩვენ დევნილ აქტიურ მოქალაქეებს გადავეცით სხვადასხვა საშუალებები მათი ბიზნესის განვითარებისთვის, წახალისებისთვის, მათი ბიზნეს საქმიანობების კიდევ უფრო გაუმჯობესებისთვის. ჯერა რომ სწორედ ეს აქტიური ადამიანები იქნებიან მაგალითი ბევრი სხვა ჩვენი დევნილი მოქალაქეებისთვის, უფრო მეტად და აქტიურად ჩაეკიდონ ბიზნეს საქმიანობას, საკუთარ ბიზნესის, ესე ვთქვათ, პირველად საშინაო თუ საოჯახო საქმიანობის განვითარებას და იმედია რომ მათგან ზოგიერთი ძალიან ძლიერი და წარმატებული ბიზნესმენი იქნება და ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ რომ სხვადასხვა საშუალებებით ხელი შევუწყოთ და დავეხმაროთ მათ. მესამე წელია ვახორციელებთ ორ საკონკურსო პროგრამას. ერთი პროგრამა არის დასაქმების, თვითდასაქმების ხელშეწყობა, რომლის მიზანია აფხაზეთიდან დევნილებს ხელი შევუწყოთ საქმიანობის წამოწყებაში და მხარდაჭერას უწევთ შესაბამისი აქტივების მხარდაჭერით. და მეორე პროგრამა არის უკვე აფხაზეთიდან დევნილებს გააჩნია თავისი სამეწარმეო საქმიანობა და მისი გაძლიერების მიზნით ჩვენ ხელს უწყობთ ასევე გარკვეული აქტივების უზრუნველყოფის გზით. ორივე პროგრამა ხორციელდება საკონკურსო საფუძველზე. კარგი დღეა, ბედნიერი დღეა, რომ მთავრობამ ესე დახმარება, ყურადღება გამოიჩინა ჩემს მიმართ. მე ვარ სოფლის მეურნეობით დაკავებული და ეს მინი ტრაქტორი რაც გადმომეცემა, გამიადვილებს მუშაობას. ყველაფერი მის შემდეგ რაც ტოლილება გადავიტანეთ და დღემდე მაინც მოვაღწიეთ, მოვედით, კიდე გვინდა რაღაც 8 წლის შევიტანოთ ჩვენი ქვეყნის აღორძინებაში და მადლობა მინდა ყველას გადაუხადო, რომ ამ ხალხ ყურადღება მოგვაქციეს.